საერთაშორისო გამომძიებლების ჯგუფი ჰაგის სასამართლოს პროკურორის ხელმძღვანელობით უკვე თბილისში ახალიდან ოფიციალური შეხვედრები იუსტიციის სამინისტროში დაიწყება, შემდეგ უკვე ფატუ ბესუ და არასამთავრობო ორგანიზაციებთან და აგვისტოს ომის დროს დაზარალებულებთან გეგმავს საუბარს. მესამე სექტორი თავის მხრივ პროკურორს კონკრეტული მასალებით და მტკიცებულებებით ხვდება გამოძიების ახალი ეტაპის დაწყების შემთხვევაში. საერთაშორისო სასამართლო არა მხოლოდ აგვისტოს ომის დღეებს, არამედ 2008 წლის 1 ივლისიდან 10 ოქტომბრამდე პერიოდში შეისწავლის. Patu Bensu da საქართველოში ჯგუფის წევრებთან ერთად საღამოს 5 საათზე ჩამოვიდა. Კომენტარს არ აკეთებს, ვიდრე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს არ გაესაუბრება. Სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორი საქართველოში პროკურატურისა და იუსტიციის თანამშრომლებს, არასამთავრობო სექტორსა და აგვისტოს ომის დროს დაზარალებულ ადამიანებს შეხვდება. Ამბობს, რომ ყველა კითხვაზე პასუხს ჟურნალისტებს ხვალინდელ პრესკონფერენციაზე გასცემს. დეტალებზე ხვალ ვისაუბრებ, ჯერ შეხვედრები მაქვს დაგეგმილი. Საერთაშორისო პროკურორმა საქართველოში ჩამოსვლამდე განაცხადა, რომ ISIS-ის მოსამართლეებს 2008 წლის აგვისტოს ომის გამოსაძიებლად ნებართვის მიღების თხოვნით მიმართა. პასუხი მისცემს თუ არა გამოძიების დაწყების უფლებას პროკურორს, მოსამართლეთა პალატამ 30 დღის ვადაში უნდა თქვას. ფატუ ბენსუდამ უკვე დაასახელა პერიოდი, რომლის გამოძიებასაც გეგმავს, 2008 წლის 1 ივლისიდან ამავე წლის 10 ოქტომბრამდე. 60 გვერდიან მიმართვაში ნათქვამია, რომ წინასწარი მოკვლევის შედეგად ამ ეტაპზე დასაბუთებულია ეთნიკური ქართველების მკვლელობები, იძულებით გადაადგილება და დევნა, ასევე მათი ქონების განადგურება და ძარცვა სამხრეთ ოსური ძალების მიერ რუსული ძალების შესაძლო მონაწილეობით და მიზანმიმართული თავდასხმები ქართველ და რუს სამშვიდობოებზე. ჰაგის პროცესის განახლება არის კიდევ ერთი შესაძლებლობა, რომ საქართველომ წარადგინოს იმ გამოძიების შედეგები, მართლაც და უპრეცედენტოდ მასშტაბური გამოძიების შედეგები, რომელიც ჩვენ უკვე ჩავატარეთ. სამწუხარო ფაქტია, რომ ჩვენ თვითონ კონფლიქტურ ოკუპირებულ რეგიონებში არ მიგვიწვდება ხელი. ISIS-ის პროკურორის თხოვნას მოსამართლეებისადმი თანახმოს კონფიდენციალური დანართი, რომელიც შეიცავს იმ პირების ან ჯგუფების სიას, რომელთაც სავარაუდოდ ყველაზე მეტი პასუხისმგებლობა ეკისრებათ ყველაზე სერიოზულ დანაშაულებზე. გამოძიების დაწყების შემთხვევაში ვის მოუწევს საერთაშორისო სასამართლოს წინაშე წარდგომა, ამაზე კონკრეტული პასუხი საქართველოში არ აქვთ. წინასწარ განსაზღვრა იმისა, რომ ვინ შეიძლება იყოს პასუხისგებაში მიცემული, ანუ ვის ბრალეულობას დაადგენს ჰაგის სასამართლო, რა თქმა უნდა რთულია, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი არ არის რომის სტატუტის მონაწილე წევრი ქვეყანა, ეს არათავისუფლებს პასუხისგებლობას კონკრეტულ პირებს. ჩასახაა, რომ აქ მოხდა ეთნიკური წმენდა, ამას ამბობს ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია. ამას არ ეთანხმება ივანიშვილი და მისი გუნდი. თქვენ გახსოვთ, ამას აბრალებდნენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ ომი დაიწყო საქართველოს ხელისუფლება. ფაქტი არის, რომ თავდასხმა და აგრესია განხორციელდა რუსეთის სამხედრო ძალების მიერ. აქედან გამომდინარე, უბრალოდ ძალიან გონივრულად მომზადებული მტკიცებულებებით უნდა დახვდეთ გამოძიებას. გამოძიებას დაწყებაზე ნებართვის მიღების შემთხვევაში პროკურატურა რუსული ძალების შესაძლო როლსაც შეისწავლის. რუსეთის საგარეო უწყებამ კი ოფიციალური განცხადება გაავრცელა, სადაც წერს, რომ რუსეთში წარმოებული გამოძიების ხელთარსებული მასალების 30-ზე მეტი ტომი გადასცა სასამართლოს. თუმცა განცხადებაში მოსკოვი იმავდროულად ISIS-ის პროკურორის ოფისის წინასწარი მოსაზრებების მიმართ უნდობლობას გამოთქვამს და მიხეილ სააკაშვილის მართველობის ხელის დაფარება დაფასებს. საერთაშორისო პროკურორის განცხადებაზე საკუთარი აზრი მიხეილ სააკაშვილმა სოციალური ქსელის საშუალებით გამოთქვა. ისასაც პუტინის პროპაგანდა ამტკიცებდა, მთელი ამ ხნის განმავლობაში მტკნარი სიცრუე აღმოჩნდა. მეყურადღებით გავეცანი ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური სისხლის სასამართლოს პროკურორის განცხადებას და ძირითადად კმაყოფილი ვარ. განცხადება არ მხოლოდ აქარწყლებს რუსეთის თეზის, რომ ის შემოიჭრა საქართველოში ოსი ხალხის გენოციდის საპასუხოდ, არამედ ბრალსდებს რუსებს. პროკურორის ჩამოსვლა საქართველოში ასევე სოციალური ქსელით მოქმედი თავდაცვის მინისტრი გამოეხმაურა. თინა ხიდაშელი ამბობს, რომ მისი ცხოვრების ორი წელი შეალია საქმე საერთაშორისო სასამართლოს წარმოებაში რომ მიიღო. ხიდაშელი განმარტავს, რომ დანაშაული ამ ომში საქართველოს ხელისუფლებას არ ჩაუდენია. გამოვრიცხავ, რომ ჰააგა იქნება პოლიტიკურად მიკერძოებული. ჩემი ქვეყნის ხელისუფლებას კი ჩემი ინფორმაციით ომის დანაშაული არ ჩაუდენია. თინა ხიდაშელი იმანგარიშის ერთ-ერთი ავტორია, რომელიც ფონდ ღია საზოგადოების ორგანიზებით ხუთმა არასამთავრობომ 2009 წელს ფაქტებზე დაყრდნობით შეკრიბა და ჰააგის პროკურორს გაუგზავნა. ანგარიშის ავტორი არასამთავრობო ორგანიზაციები ხვალ საერთაშორისო მოსამართლეს შეხვდებიან. ყველა ის ფაქტი, რაც ამ ანგარიში არის მოცემული და გაგზავნილია პროკურორის ოფისთან, არის უკვე ფაქტობრივად დადასტურებული. საბოლოოდ ანგარიში მივიდა იმ დასკვნამდე, რომ განხორციელდა ქართველთა წინააღმდეგ ეთნიკური წმენდა. 7 წელი გავი და მას შემდეგ რაც მოხდა აგვისტოს ომი და სამწუხაროდ ადგილობრივ დონეზე ეფექტური გამოძიება არ წარიმართა. ქართული მხარე ეთნიკური წმენდის საკითხთან ერთად აქცენტს წამების ფაქტების გამოძიების საჭიროებაზეც გააკეთებს.